დავიწყეთ გამარჯობა მეგობრებო, აი კუდიც იყო ჩვენთან SMS. როგორც ხედავთ, აი ესეთი გემრიელი მაცივარი მოგვიტანეს აქ. რა შეხმოს თომარს? ესეთი გემრიელი ადამიანი მოვიდა. შენი მოყვანილია და შენ გაც. კი, მოიყვანე. შენ უფრო იცნობ ამ კაცს ვიდრე მე. ტატო მოიყვანე. 3 საათი ალოდინეს ტატო. ანუ ტატოს ყველანაირი, ესე თქვათ, რაც თვითონ დაუგვიანია, ამ დინეს ერთიანად ამომიღეს ყველაფერი. არა, საჭმელი იყო. საათი იყო. საჭმელი. აი და მე ძმაო. ეგ ვაციوارის ფოტოშოპი გამეთ გაი. აი, ლუკაზის თქვენ ვერ ხედავთ. სპეციალურად დამისვა თავის ძმა, რომ ვივიაპარაკო აქ და გადამფაროს. ჩემ გულს აციებს ზედაზე. კი, და აჩი რა ჯანზე ყოფილა მარტო რა ჩამოიტანა ეს ისა. ირეებს აკეთებს ხოლმე, რო გადაიმე. მე არ მეგონა ნახდათ რა. ბაზარი არა. მომე ანუ სპონსორი. აა, ხო, ის არის. ლუც ლუძი ყველა აცრილებს. ეხა ესეთი პერიოდია, რომ ლუდი კი არის ჩვენ სპონსორი. ლუძზე ვართ აცრილები? მე ავიცერი გუშინ და ფიზიკურად ვერ დავდა. არა, გინდა? არა, ძმა. არაფერი? არა. მე რა დავდი, ჩვენ როს გავახახა. რო შეგრილდება კიდე მერე კიდე გაგაგზავნე ერთი. შენ ისაც ხო სამზარეულოში იჯექი. და მაციორი გაკლდა, გითხარი წინა. ეს სამზარეულოს არ გააქვს ანუ ის. ხო, დავიდე ხო. თვითონ ვაიბი სამზარეულოსი არ არის? მახარას. იმას, რამე გაგის კომპანიას პატარა. არა, ანუ რაღაც ეს და უხნაშიზის. იმენა უხნაშიზის. არ დამჩენია ეს საბაჭლებო. აკეთ არის სპორტული. ეს ხოლმე იურმენ, ან იუმორნეზე ჯდა მარტო. აბაზ გულის ხო? ხო, რაღაცა სამზარეულო. ბიჭო, სამზარეულო არა, უფრო აბაზანა. აბაზანა არის. ან ტიპს აქ ჯემელ ბაღაშვილთან გიტარაზე დაკრული და მე მეუბნება სამზარეულოს ძიხარ, ანუ მინიმუმ უხერხული არის რა. ჯემალ თან უხერხულობას არ გვზნო. ეხმა უძრო. გიორგი იყო, წამოხდება გიჟვით თავს უკრავს. რა ისაა თქმაიც რა. ჩვენი რენდომ თემაა, დი ჩემო ძმაო, ეს ტი სპორტული რენდომ თემა. ტალახაძე დიდი სპორტსმენი გვყოლია? კითხვა არის. რაღაც ვერ წაიგითა კარგად. აი, ეგრეა. ტალახაძე დიდი სპორტსმენი გყოლიაო, აი. ეგ ტალახაძეზე. ალბათ ტალახაძეზე. ტალახაძეზე წერია. ტალახაძე. ტალახაძეზე წერია. შენ გრამატიკა ქართული არის, ხო? ტალახაძეზე დიდი სპორტსმენიო გყოლიაო? თავის სფეროში როგორც არის? დიდი ფიზიკურად. ხო, არ ვიცი, ფიზიკურად. ანუ თავის სფეროში როგორც არის ეგ? ძლიერი ეგეთი არის. ტალახაძე ძალიან დიდია. там идея ра массиури. Ара, физикус არის ბუნებრივია, მაგრამ აქ თუ სიდიადეზია ლაპარაკი? მე მგონი არა. ნუ ატრაკე ხა. რა? რა, არა, აჩი. მოდი ავტორთან გავიაროთ რა, ანუ რუჩიადი. რა ყოლია? ნუ დიადი თუ დიდი? ანუ ეს თავი სპორტში რასაც აკეთებს, სხვა სვინმეს ეგეთი გაუკეთებია? ორაზროვანია, გითხარი რომელი თქვი? ორაზრო, აი, ეს დავიკეთე აჩი ისინი. ორაზროვანია და მე მგონია რომ სიდიდით ყოლია. იმიტომ რომ ის რო იყო მოცურავე, აი ეგრევე პეტრე მშვენიერაძე. პეტრე არის მშვენიერი იყო თუ რა იყო, არა დიდი კაცი კი იყო, ანუ მოშნი. და მოგებების ხრივ ტალახაძე თავის მიმართულებაში გიჟია. ხო და ბიჭო, რასაც ეგ აკეთებს თავის სიმაში, ეგეთი სტანგაში რასაც ტალახაძე აკეთებს? რა დაგდებული და რავინ არ არის არცერთ სფეროში? ო არა, რავი, ვინ ვინ ფელფსი. იაპონელები არიან ერთი? არა, ქართველი. ქართველი არა, ლაპარაკოთ არავინ. აბა ეს მეგობრებაზრები. ჩვენი უცებ სამამგენ გემრიელად რო ვისაუბრეთ, ამ ყველაფრის წარმოქმნია კრუკუბით კუმი. ტატო შესთავაზე, ბილეთს გაკეთება ხომ არ უნდა უცებ? ის ხო შესთავაზე წვენი. წვენი ბილეთს გაკეთება. ბილეთს გაკეთება ხომ არ უნდა უცებ? უცხები, უცხები უყურე. მაგრამ 50 ლარიანი ბილეთი არ მაქვს მაგარი. ფრიბეთები, ფრიბეთები. აა, ბილეთები და ყუშები მაქვს, აი ბოლები. უეჭველი. ჩარიცხე და მოუეჭველი. 10% უკან დაბრუნდები. კი, არის ეგეთ ხალხი. არის? აი. შენ ამოიღე ახლა. მე? ხო, ტალახაძეს შევთანხმდით, რომ ეგეთი დიადი სპორტსმენი თავის სფეროში როგორც არის, არ ყოლია. ბიჭო, ის არის. კარგა მიყვება რა. ძმების ამოსვლის რამე რეცეპტი ხო არიცითო? შენ გაქნა პრობლემა? მე მგონი ჯერ არა. ძმების ამოსვლის რამე რეცეპტი, ბიჭო, აუ. რაღაცე თუ ის მქონდა ხოლმე კვერცხის გული და მაიონეზი. უცებ წყალბანკი გავაკეთოთ რა, მოიცა? ეს საწაულიო დავარდო? რა იყო ეგ? წყალბანკი. წყალბანკი ანუ? მუკბანკი იყო წყალბანკი. მე რა ხონდა თქვა როგორია? რა როგორია? ახმისა იყო მარტო. ახმისა. ეისემერე. მომაწოდე რა, აჩი რეებს წერს, არ ვიცი, რამე ნორმალური რანდომ თემა არის დღეს. შენ ძმაზე იქნება ახლები. შენ კალათოს რას გეტყვი ხალხს აინტერესებს? რატომ დაუპირისპირდნენ ჰიტა და შენ ძმა ერთმანეთს?
რატო გინდა შუღლი ჩა? რატომ შეაფურთხა ჰიტამ შენდას და მე შენდა რომ რატო შეაფურთხა ჰიტას? აგერ არის წინგის ის და კითხე მე რავი. არ ეს და ის კულისებში ის და შენ გამაინტერესებს. არ ვიცი მე სხვადასხვაგვარად მე მიჯნები ყველანაირ ძალადობას და ფიქრობ YouTube-ერებს შორის დაპირისპირება არ არის. კარგი არაფერი არ მოუტანია ამას, გარდა მინუს გამომწერებისა. Ну ხართ ის არაფერი არ მოუტანია, რამდენს გინდა იმდენი მოიტანა. რა? ჩვენთან ჩანტებით მოიტანეს. სხვებირო დაუპირისპირდნენ ჩვენთან მოდიოდა ის დანარჩენი ფულები, მათ არ აღარ მიდიოდა. და кай დრო იყო. დასხეთ, დასხეთ ერთმანეთ ძალიან ხარია მე. ფულის დინაბოზრებია, დიახ. მოდი შემდეგ შენ ძამოვიწიო და სადაც გავცეთ ყველაფერს პასუხი და. კი ბატონო. ლუკა ხომ ხო? ხახმა დაწერს, ხახმა გადაწყვიტოს. ლუკა TikToker-ია თუ YouTuber? LRG-ს გაწელოს ჩემპიონატი რო ჩატარდეს, რას ფიქრობთ? მე მოვიკებ, ოღონდ LRG-ით არ ვიქნები. აბა რას გაწელო? რაც ყველაზე რასაც წელოს ხოლმე LRG არ მევასება ის იმაზე. აუ, LRG არ მიყვარს. ყველი არ მევასება და მაგით. ტურისტიკა ალბათ საერთოდ არ ჯობია LRG-ს. მე არ მიყვარს ხო LRG-ს. ხო, ემიჯნები შეიძლება ელაზე თუ. არა, LRG კარგია. მოიც LRG-ს გაწელო ჩემპიონატი არ გვაქვს? იმიტომ რომ გვარად არის ოქტოპუსი. ოქტოპუსიძე ბიჭო. ოქტოპუსია. აა მეგრული არა. ოქტოპუსიძე. პალტოზები საიდან არია? იმერეთიდან. მე თათან ეონარა. თერჯოლა. გატან აუ თერჯოლები ხარ? ჩხარი. ჩხარი? ბაზარი არა. ღმერთმა დიდი ხარ. ღმერთ დიდი მადლობა ღმერთს რომ ეს ადამიანი მოგვიმნა თბილისში. დიდი მადლობა. ეს სოფელში ადაში და აი ჩამოხედი და გამიწადე და რაღაცა. მახარ. არა, მოიც არ მინდა მე რომ თემერტიც ამი არ გადავიდო. რაღაც უჭი ადგება და გავა რა. ფოტოშორის კომენტარებს ალბათ ადევნებ ხოლმე თვალს რომ გაჯვამენ ვიღაცები ანუ. ალბათ უყურებ ხოლმე. ძიმეკაც ასხის და აფუთხეს წინაზე. ანუ შენ მოიყვანე მე რე. მე ხოლმე მიყვანია. აა შენ ვიღაცებს სოლიდური ტიპი გონი ხართ. ყავტოზე უკატდება. გორი კდება მოსილია. გადავიდო. ბიჭო, არა, სტუმარიო არ ლაპარაკობსო რა. ხოდა. იბაზრებს მო. ეს შუაში არის. ტატო მაინც ვალ. ამას მოყავს მო მე. ზედაზე ისოქსოვენ და იმიტომ მე მოიყვანე ეხა ჩემი. რაზე ვილაპარაკო შეჭამა. მოიყვანე ჩემი სტუმარი რა აქ და. მინდა რომ ჩემი სტუმარი ესეთი იყოს არ მევასება ელარჯი და. ტატო. ამი გრამერ ენდოთ მაგ. არა, ტატოს დაუ რაღაცა პროფესიული კითხვა. რა კომ კაცი მოგიყვანე? არ უყვარს სპორტი და რა. რაღაც პროფესიული სიტყვა. პროფესიული კითხვა არ გაქვს რაღაცა როა. კიც მო. ან ბავშვობიდან გინდოდა რომ კომენტატორი გამოსულიყო. ან ეგ اوكي, აი სამი წლიდან მაგაზე უცნობობდი. ბაზარი არა, ძმო. სამი წლიდან სკოლასთან წავიდოდი, მე და კომენტატორი გამოვიდა. ო, არც არ ეკითხება. რა, კაც როგორ ეკითხო ბავშვობიდან კომენტატორმა გინდოდა მაგაზე უცნობობდი. რამე სხვა ეკითხე შენ კიდე? ან შორი და რო იყოს ხა, შენთან მოდიში, ძმო. მეტყოდი რომ რაღაცა აი როგორ დაიწყო ყველაფერი და მეტყოდა რომ მოცების ჩაბარები და მე კიდე გავიკეთე რაღაცა. მარტო ჩემი ცხოვრება გაინტერესებს შენ. შენ მაგ და ჰიტა მიჩხუბეს და რას ფიქრობ აი ამასთან დაკავშირებით? ანუ შენ კომენტატორი. რა, ყველა იმაში დამცვი ზონაში, ბარემ რა არის? იმენა იმენა ამამპულაში ეს დავისწრებ. ამამპულაში ეხლა კარგად ძდობ თავს მე. ორმაგი სტანდარტები რა. ორმაგი სტანდარტები. ერთი წლის წინ წითელი ფარდან თავს ყობდა სავსეა თუ რა დარბაზიო. და ეხლა რა დღეში ჩავარ. ეს ის რა საიდან იცის? გაჩერდი შემოდის ხმა. აა რენდომ თემა. აა მოიღე მეტი შენ არაფერი არ იცი მაინც და რენდომ თემა მაინც ამოიღე. ბიჭო აი როგორ აი საინტერესო პროფესია კომენტატორობა? მე ვთქვი რომ მაგარი აი იმიტომ ფეხბურთი გევასება და წარმოიდგინე ჯერ რო ზიხა და ფეხბურთს უყურებ ნაკლებობა და მე რო ზიხა ფეხბურთს უყურებ და თალაპარაკობ სხვებისთვის. ო ეგ არის ხო? რატოა ცუდი რა გინდა? ანუ მანდ ხო ვერაფერს ვერ ტყუებით რეალურად რა ცხდება ისნა თქვათ ხო? კი. ხან ხვები მართულები ხართ. უნდა აღწერო ხე უნდა აღწერო მოვლენები ის შედარებით თეატრალურად რა. აშემიზნია მართლა რა. ანუ მე ჩემზე კომენტატორო. არა. ასე გიქ. შენ წამოგწდება რაღაც ეთერში. მე გითხარი შენ რენდომ თემა წაიკითხე თქო. არა, მე წავიკითხე, მე მაგ ანუ კი საწენად კი არ მიიღო. მე ძალიან გამიტყდა. ძალიან გამიტყდა. აი არ ვიცი, რა მესეჯობია რა, აი. ავი მიზე დურგალი. არა, აი მაციებს უკან სპილენს აცნიან ხოლმე, იმასო ჭრიან. აი მა ეგ პროფესია ძალიან кай. მე რა წაინტერესოდ მიმოჩნია, ეს ფრეონი რო პროფესიონ დონეზე უნდა გადმოყარო და შეგნა სპილენს ამოიღო და ჩააბარო. აი პროფესია საინტერესო ბევრია, ბაზარი არა. კომენტატორობა საინტერესო პროფესია, დოხუია რა, დაამბეო. ხო, აი კომენტატორობაზე ბევრად მეტაში, თორე შეიძლება რაღაც პროფესიაზე ბევრი არ იყოს ხა. რა? ოლიმპიადაზე საქართველოს მედლების რაოდენობით 29 ადგილზეა. 39 ე უნდა აჩიბოლოში. ძო, ეგ არის? 29 ადგილზე და კარგია. კაია. ოიცი, ეს როდის გადის? სულ ორი მედალი არა. ხვალგავა, ხო ეს? არა, სამი. ხვალგავა, ალბათ ეგ.
ალბათ ხვალ მოპოვება იცოდეს არ არის. იმიტომ რომ შეიძლება მეტა მეტი медаლი იყოს. ხო, ალახაძე გამოდის და მაგით. ალახაძე გამოდის 4-ში. 4 медаლი პლუს. კი. ვсё. ოქრო. медаლი არა. სავარაუდო. ხო, 28. არა, რა 28. ოქროს მოიგებს ახტება ზემოთ კაცო. ზეურად ზემოთ. იცი 28 რატო თქვა ერთზე მაინტერესებს. ანუ მე რომ медаლი მოემატებოდა ერთი ადგილი ზემოთ წავიდოდა და ერთი ადგილი ზემოთ მიგდებოდა. არა, ეგრე არა. ოქროს რო იგებ ზემოთ ადიხარო. არა, რა სხვა განარი ხდები? ხედა ფიზიკის. არ იცი რა სპორტი ადამიანი. მოძმე დასარტ 28. არა, ეგრე, ესეც 28. დაჟე ყლეზემ კიდეა. ის დაუძახე რა შემოვიდა, ესა გიტარა წარდაც თონდაგე შემოვიდაოს მართლა. ეს ეგენი აჩერებინ ამას მართლა ხავერავ. 28 მეთქი 28. ჩაი როგორ უზნო პიცი თავს, უნდა იმას ქნა რა ქვია, დაკტოვოთ მართლა. ბიჭო, უმრავ ვაქროთ და. უმრები გზნობენ უხერხულო თავს რა. არა, უხერხულობაზე არ არის. უხერხულობაზე რაღაც უხერხულობაზე არა როი არ ვარი ხოლმე ვეცი ორი ტიპი რო დაცხებს ერთმანეთს ბოსონიანი და ბატუშუბა გეთ რუმ რო დაუწერე ხოლმე არა ეს წადითო რა სამ სასტუმროში ნომერს წადითო რაღაც ეგეთი ხარ შენ ხარ მოიცა რა ყატოსნო შენ ხო არ ეკითხები მე შუაში ვარ მე ვეკითხავ მოდი ხო შენი არხის ყურება მირჩე ტატონ ხო სხვათაშო საეჭო კაცო კი ხო და რატო აი რას მირჩოდიან ტატონ იმიტომ გემონები არ ქონდა და უნდა რომ გამოგეწონა ბიჭო გამოგეწონა ბრავ ისი სტრანი იყო რა ა? იუმორინა და ნახე წამოსული იყო თუ? იუმორინაზე ეს ნუ ამის გამოსვლა უნდა ხე თუ არა? არა, არა. ეგ როა ჩვენ ჩემი ახლა ხალი წამოსული იყო თუ არა იუმორინა? არა, არ ახსოვს ეგრე ქრონოლოგიურად. ბიჭო, მე რა გამიკვირი და გეტყვი რა. აი პირდაპირ, ხო პირდაპირ ვაზროვთ. ხო, აბა, ეხლა პირდაპირ ვიტყვი. ჯერო ნახე შენი ვიდეო, კომენტარი ვნახე რა და ერთი თვით ადრე იყო დადებული და კომენტარები ისეთი ეწერა, რომ არ ვიცოდი ახლა მაგანდე არაფერი. რა თქო, ყველა და მე გეტყობა, ვიღაც ცნობილი ტიპია თქო, მანამდე სკუნტო. ისეთ კომენტარები ეწერა, რომ ანუ ის იყო რა. წარსული, აი ერთი 4 წელია რო ტიპი მოყვება და გიყურებს და რაღაცა. აა მეთქი ნუ ვიღაც გამომეპარა თუ არ ვიცოდი. ა სტრიმავდი? არა, არა, ეგ ადრე იყო რაღაცა რა. ხო, ანუ კომენტარები იყო ისეთი, რომ აი ამ ვიდეოს პონჩი კი არისო დაწერილი რა, რა პირველი რო იყო დადებული. იყო აშკარად ის თემა, რომ დიდი ხანი გიცნობდნენ ვიღაცა. ეს გიორგას იცნობდნენ დიდი ხანი. უცნაური იყო, რაღაცა. თავისი კონტენტი? ო რა ის იყო რა, კლეპროჭაობა იყო და რაღაც ვიკაიფე მაგაზე. როგორ ჭუჭყლეობის წამყვანი? ო და მეორე ის იყო რომ ძმაკაცი მყავს ერთი ბენჯერა სანდრო კვანტალიანი. აი კვანტალიანი რომ მსახიობი იცი კომიკოს ძველი იმის შვილიშვილია. და ის ანუ ეს ეგა აქ რა გენებში. ლუი დე ფინეს. უ დიპლომატი ის შეხო. ქართველი ლუი დე ფინეს. ხო დიპლომატი. ხო. ვარდენი. ვარდენი. ვარდენი ხო ის. ხო და ბენჯერაც სანდრო კვანტალიანი. აი შენაირი ტიპია ზუსტად. და გარეგნობით გავხარ რა. და რაღაცა ეგეც რა. ხართ ამ ეტაპზე მე დავასწარი იუთუბერობა. ხო არა ის არაპირებს მაგას. ის ცოტა იმაში არის რაღაცა. და ბაბუაშენ მსახიობი არ იყო. ბოჩი მსახიობია. კი. სათამაშოს. საფლავის გას აკეთებს. ან ყდას თამაშობს ერთი 10 წელია უკვე. ისე რომ ამ ნიშნებით საერთოდ. თან კარგად თამაშობს ძა. არ ვავდი რა, ხო ის სუცივი რა. რენდომ თემა. მე ჩემი ჯერია, მოიწონე. სანამ მაჩიმ ჩაგარტყა რაღაც. არა, კუბო. მე ანუ მონტაჟოს აჩი ჭრის რაღაცე? ხო. ხო, და მე შენ რაღაცებს ალამაზებს კარგად, ესე კარგად ამოგჭრის. ამაზე დატოვე რა საშიში. ჯეისონ სტეთემი 1980, ხო ჯეისონ სტეთემი ვინა? 90 წელს ოლიმპიადაზე რო ასპარეზობდა, იცოდითო? კი, კი. ოლიმპიადა იყო. წყალში თამაში რო გამოდიოდა, ვიცოდი, ოლიმპიადაზე იყო? კი. მაიცა რაღაცა. რომელი წელია? რაღაცა ლებაზარია, 90 წელს ოლიმპიადა არ არსებობდა. 90 წელს ოლიმპიადა არ იყო. და მაშინ იყო იმაზე. 1980 წელს ოლიმპიადა არ ჩატარებულა. არა, 88-ში იყო და 92-ში. 90-ში. 90-ში ოლიმპიადა, ამი სპეციალ ოლიმპიადა ჩატარდა რამე. ზამთრისაც ყალში ხდებოდა, კინოზე ხდებოდა, ხო? ის ცალში ხდებოდა. რა ვიცი, ან წელია მცდარი, ან ფაქტიურად ოლიმპიადა იყო. და ოლიმპიადაზე მე არ გამოსულა. კიდე კაი ეს თამაში არა, მე რენდე იქ ვიწერს ხოლმე რაღაცა, სწორია თუ არასწორია და თვითონ რა ფაქტი მომწონს. თვითონ იგებს, სწორია, იქიდან კითხულობს ხოლმე. 90 წლის ოლიმპიადა. ოლიმპიადაზე სტეთემი არ გამოვიდოდა თო, ეგეთი მაგარი ვერ იქნებოდა რა. რაღაცაში გამოდიო. აა, იმაში გამოდიოდა ბიჭო, ბრიტანეთის ის რო არის. აა, ამას სურათი რომ მოყვა. არა, არა, ბრიტანეთის თამაშები როა რა. ამას მოყვა სურათი. ავსტრალია და ვიღაცა გამოდიოდა. ლეპტოპზე როა უშტაჩი შემოიტანა. რა თმა აქ თან? ჰა? ოო! გადამზიდი კაცი. რას გავს ბიჭო? კარგად ხდება? კი. მაგარი ტუსი კი აცვია. აკე სეტროსკი უნდა გეცვა, სხვა აუცილებლად. შენია, ძმაო. ჩახტარა. კიდე ჩავთო? არა, წვეთები ამოდის ხოლმე. ხო და რენდომ თემები გაუთესლებია თქვა, ჩი სურათები დაუმატებია. ამერიკაში სამოყვარულო საფეხბურთო გუნდის სპონსორი პორნო საიტი სახეს არ დავასახელებთ, რაღაც თუბი გახდა. ვაი ვიცი. მანახი აბა. ექსაიტი ვიცი.
კაი საიტია? ხოდა YouTube არ არის პორნო საიტი ვაფშე. როგორ არ არის ბაჯანდაბა? აა ეგ არ არის პორნოგრაფი. აა შენ ვაფშე სხვა რაღაცებს. შენ გაცდი ხო უკეთებულებული. ეს მერტე საკერს ატოკავს ეს აკეთა ტიპი რაღაც. ბიჭო მერტე საკერი როყო ფილმი მომაც. დაფული არის ერთი ფოტოა და ორად არის გადა. მერტე საკერს და გიუნდოგანს ყვანა რა. არა מחარ ხო ყვანა. არსენალის ფორმაზე აქვს რა მაგი. ჩვენ სპონსორია crocobet.com. მადლობა ამ გადაცემის წარმოდგენ. ჩვენი წოდეს ჩვენი გადაცემის წარმოდგენია crocobet.com. מחარ აი ხე რაღაცას შემოგთავაზებ მე. შემოგთავაზე. აი აჩი რასაც ჭრის ხოლმე. შენს ნაბოდვარს რაღაცებს. აი ეს ცალკე compilation რო გააკეთო სიკვდილის ბოლოს მაინც რო დაგვიტოვო ხალხს აი სიცოცხლის ბოლოს. ხო, სიცოცხლის ბოლოს დატოვო. აი ეს მე რომ მოვკვდები ანალიზ თეძე იყოს და გაფაბლიშდეს რა. რომ ხალხმა ნახოს. რომ შენ საფაუზე მოვიდეთ და მე დავაფსახთ რაღაც. რა ცუდი კაცი რო იყავი. აი შენი საფლავი იქნება როგორიც სი აი მოროდიორები რა სულ რა ხო რა დაალაგე მე რა აი რა გჭირთ ხალხო ეხა საფლავია და პატივიცა და ერთ კვირაში რო მიდიან და ისე აი რო არემენ და საღებავები და რაღაცები რო ასხია რო აი ამის შენ საფლავი როგორ წავიდე სი აი შენ ახლა ამოჭრილი პროსტა აი ესეთ გიხარ შავაკოსტომით აი ესე ხელები გამოჭრილია და აი მამაშვილი ბაღაშვილები ოდესღაც ხოთ აერხება და გამათხოვდებიან და უკან სადღაც სასაფლაოზე უკრავენ და აი აქეთ და კადრი რა შეხედა ისე ჯდება ეს კადრი ისე რომ უკრავენ აი შენ წინ გიხარ ესენ გვერდები და უკრავ როგორ ძალიან შორია მაგრამ დისტანციოდ ძალიან ამაზე მე ხა დაუფიქრეთ რომ მართლა ნაფიქრი გქონია ჩემ საფლაოზე ეს საფლაო ქემა ჰოლოგრამა ამოდიხარ ეს და სპონსორებს მიმართავ აი ეგრევე ხელები გეხვეწებით ან პული ჩააგდეთ აი ეგრევე ქნება ხელები ზუსტად რომ მოყვალთ კი შენ წასაბილწად აი ის რომ ერთგაცემაში ანუ აი წინასწარმეტყველ ვაფეხაზე რო ლაპარაკობდით და მე რომ მომეწონა შენი ვარიანტი რო შევთავაზე აი ეს ორი სპონსორი იყოს და ფული რო დავდოთ და გუნდების სახელები რო ეწეროს და რომელსაც აიღებ ეგეთი ის რო გავაკეთოთ კოკროკოს თავაზობ ეგეთ იმას რა מחარა დაждდეს ეს დავდოთ ფული და აი ეს ორივე რა ეს ფულები ეს დრო დადეს ეს და გიურაოდენობა ხო მაგრამ აი რომლისკენ წახვალ რა? არა, ერთი რაოდენმე კი არ უნდა იყოს. სხვადასხვა კუპიურა უნდა იყოს, მაგრამ ერთი შემსყიდელ ურანიერობა უნდა ქონდეს ერთი რომელიც იქნება რა. ხო, და აი ერთნაირი რა ქონდა, ის საით გაგიწევს გული რა. ბევრი საით. არა, ბიჭო, რა უნდა გააკეთო, იცი? ერთნაირი სიმაღლის უნდა იყოს, მაგრამ არ უნდა იცოდეს რა კუპიურებია და რომ მიხვდება თუ არა, სად უფრო მეტია. ხო, ეგეც ვარიანტია. ეგეც ვარიანტია. ყველაზე მოსაწყენი რაზე ყოფილხარ კომენტატორი. კაი, ხიარული რაზე იყო ის მოყვეს ჯერ. ბატონო მოსაწყენი რა უნდა ყოფილიყო ფეხბურთი? აა არა, ერთი ყლეობა მიმყავდა ისა. რა ქვია? მე და ბიჭი ივანიშვილს მიყავდა. ვისა? ბიჭი ივანიშვილს. ა პოეტია ეგეთი ქართველი. ბერას, თან ერთად. არა, ბერა არა. ივანიშვილის ბიჭი ეგა. ხო, ეგაც არის კი. ორნი არიან ბერი. ამაგრელ კომენტატორებში ბერაა და მეორე ივანიშვილი ნამდვილი. მე ჩვენი მეგობარი ბიჭი ივანიშვილი. მოიყვანეთ ფერესტუმრად. პოეტია. აი, აი ტიპია ძალიან. ბიჭი რა ცუდი დამთხევაო. მამენ ცუდი კი არა ივანიშვილის ბიჭი ხარ, მაგრამ რო არ ახარ და რო ხარ ეგ არის? თან ივანიშვილი რო ხარ? თან ივანიშვილი თან ბიჭი არის. რა? სანამ მოყვე მე მაგაზე ვიფიქრებ? მაგ აი ტიპი არის. არა, ბაზარი არა, პროსტა პოეტი, ლირიკოსი. ხო და არ ვიცი, მაგას ერთი მიყავდა. ისა, რაღაცა მუსიკალური ის იყო რა. რა? ტაბლეტებს ლაპავს თქო ლირიკოსი. აა. ტაბლეტებს არ ვიცი ლაპავს. ეს პოზიცია ზედაზენი. და მიყავდა რაღაც მუსიკალური ყლეობა და დაჟილდობა, უნდა არაფერი არ იყო. Mortal Kombat-ში ტიპი გამოდიოდა ხო? უფს, ეგრე არ ხდება სპონსორებს. ჩვენ სპონსორებს ეს ესე იყოსებ. ჩკუბური უნდა აბერკოც ამოარტყავდი და უფს, ეგრე ყირო და ეგ ხარში. ლირიკაზე გამახსენ და ლუდის გარეშე ლირიკები რა არის? ხა ბოდიშა და გაჭყვეტი. ისე ჩვენ სპონსორია ზედაზე. ძლევს თუმარი ლაპარაკობს და არ ვაცადეთ, მაგრამ. ისე თუმარი. აი, ხო და რა ვიცი, მიმყავდა რაღაც ყლეობა მუსიკალური დაჟილდობა და ეგ იყო ყლეობა რა. მუსიკალური დაჟილდობა? ა შენ თანამედროვე მუსიკა ზოგადად კომენტატორი იყავი მუსიკალური დაჟილდობა. და ეხა მამულიჩამ გამოიყვანა თავის წოლი ლელა. არა, ქართული არ იყო საბედნიერო. მაგრამ აი წლეობა იყო. არა, გადმოთარგმნა გიწევდა. ბიჭო, არ ვიცოდი რა, ვინ იყვნენ ვაფშე, არ უსმენ ახ თანამედროვე მუსიკას და ვიღაცები გაიჩიქნენ რა. შენ ხა? რაივენტი გქონია ყველაზე კაი დასაყვანი. აი, რას დააკომენტარებ ხო? ყველანაირი კომენტარი არსებობს კონცერტიც, MMA-ის. კონცერტის კომენტარი როგორ უნდა გააკეთოს შენ? ყველას გაიქნებოდა რავი, არ ვიცი, ფეხბურთში მსოფლიო ჩემპიონატი ალბათ. ჩემთვის ახლა რა ვიღაცისთვის ეს პარამეა. ეგეც შოუს დაყვანა, უკვე ზუსტად ახარ შენ ეგეც შოუს დასაყვანად. მსოფლიო ჩემპიონატის? ხო. მე? ხო. ვაფშე ზე არ არის ხო? ვაფშე ზე არ არის ვინ ვარ შეჩო. ტატო, ანუ აი თუ იღებ ხოლმე
გამოცდილება შენგან. ანუ მე რო გიზიარებ ხოლმე გამოცდილებას, რამდენ გადგება შენ? რა მე მგონი, მე მგონია რომ შეიძლება მზად ვიყო რომ სოფლიო ჩემპიონატი წავიყვანო, ხო შეიძლება. ანუ ანუ მაგას განდგონ პირდაპირ სოფლიო ჩემპიონატი იმენ არ წამოყვანია. აბა რა გაიკრივე. ბრავო. ბურთია. ჩემპიონთა ლიგის ფინალი წავიყვანიო და ხო სოფლიო ჩემპიონატი. ეს ხელია ვაფშე განსხვავებას ვერ ვიგებ ხარ ასე. შენ ვერ იგებ კომენტატორი არის ვინარი? ივანიშვილი ბერაგონია მარტო. სპორტით უყალეზენ კიდე, ანუ რატომ უნდა ვიცოს? ანუ მაგაზე რატომ აჯორო რო არიცი ყლეხა? არა, არ ვიცი. ბიჭო, ამ ხელა გადაცემა. მაცი ვარი გიდგას შემდეგ. კიურლინგზე რო გითხრა, რომ 1000 რომელსი? მაგაზე არ გაჯვამ, ბიჭო. 2006-ში. დასაჭმელი ცოტა გაჯვამ, მაგაზე რო გაჯვა, იცი? 1000 ზე რახან. ხო, მაგა ერთ სპორტი, რაც მიყვარს, იმას უყურებ. დედა მოწყვი და ისიც ზაფხულში არ არის ხოლმე, ზამთარში რო. რა, ცუდია. არა, უბრალოდ სტრანია. არა. უყურს არა ისა, იცი ვინ არის მან ჩემპიონი? ზაფრუა. ვინ? ზაფრუა. კი, ეს კი ვის უგებს ხოლმე, აი მეორე ვინ არის ყოველას? ზინგელს. ზუზე იწება ყველა? ჰა? არა, ზუზეც იცი. მოიცა ბიჭო და კერლინგი გუნდური არ არის, ეგ ინდივიდუალური არა. ერთ გუნდში არიან ეგენი. სახე გუნდები სახელებს გეუბნები. აგი და გუნდები. და კლუბებია და შე. საკლუბო კერლინგს უყურებს და სანაკრებოს არა. არა, კითხვის ფორმულირება იყო ცოტა ისეთი რა, მზად ხარ თუ არა რომ პირდაპირ ეთერში დაждდე, რომ ეკითხები 10 წელი კომენტარია. ა არა, ხო და მაგას გქონდა თუ არ ვერ გაიგეთ თქო. პირდაპირ ეთერში დაждდე კი არა. სოფლიო ჩემპიონატი რო წაიყვანო თქო. ანუ რა განსხვავებაა? ანუ აგიცი. ან რაღაცა რთული ხო იქნება რა. არა. იგივე. სოფლიო ჩემპიონატი წაიყვანე ხო თუ ჩემპიონთა ლიგის ფინალს. ანუ პასუხისგებლობა ხო უფრო მეტი გაქვს. არა, და იგივე. რო შეკეშავს ხო უფრო. ბიჭო, ჩემპიონთა ლიგა არის ძალიან ყურებადი. იმას უფრო მეტი ხალხი უყურებს, შეიძლება ჩემპიონთა ლიგის ფინალს, ვინმე სოფლიო ჩემპიონს თამაშს რაღაცას. არ ვიცი, მე ვერ ახვდები ხელფასაში გიხდიან. ბოლოში სხვათაშორის მინდა ეს ტრამი შემოგთავაზოთ, ჩელენჯები რო ქონდა ხო, აი ორი ხო მაგალი კომენტატორები ხარ და სულ რაღაც ფეხურთებს და რაღაცებს უფრო მაღალი კლასის ვიდეოს გაგახმოვანებინებთ კი არა და დაგაკომენტატორებინებთ. ჩემ ვიდეოს, რომელიც გერმანელ ფაშისტს უგებ პინგ-პონგში. რამდენად ელასტიური ხარო? რა ნაწილში გააჩნია? ახო. შენ წაღან დაყვი. ელაზეო ბაზრობდით და ეს. ხო, და შენ თქვი რომ მე მოვიგებდიო და. ხო, რაღაც გავწელოდი. ელასტიური. საკეცები ფეხისა და ის შინდან ბაყო. და კიდე მინეტი იცი ჟონი და კამასუტრა? არა, არა. რა. რა შუა ჟონი და ჟანეტისიც. პროფე ჟანეტი. ჟანეტ სიმღერა არ არის? ჟონეტი, ჟონეტი. ჟანეტ, ჟონეტი. ჟანეტი. ჟანეტი. კაკალს ხილი გული ეგონაო რა ამაზე, რა თქმა უნდა. ბიჯო, აა მე ექსიმღერა იცი? ჟანეტ, ჟანეტ, ჟანეტ კი. ახარ მომაწოდა ერთი მეც რა, ბარემ პუხნაში ხარ, ეგ არ მინდა. აი, რომელიც სივია. წვანი არა, ეგ ხომ წვანე ჩაია. არა, რა მწვანე ბიჯო. აბა რა არის? აი ისთი არის, წვანე ჩაი, ბეი ხო. აი ისთი? აა აი ისთი თვა მწვანე არ არის. აჩი, ის ზაღლებს რო უკეთებ. აჩი. ზაღლებს რო უკეთებ, დენს რო უთხავს. ეგრო გაუკეთდა. ეს მიაჩინო ხოლმე. ტესლი რაღაც. რა აკნო აკმომდა. იწყება რუსეთი, ესე იწყება რა. რენდომ თემა შემოვდა, მე შემოვდა. რუსეთი რო როკის სახელით გამოდის ოლიმპიადაზე, იცოდით ხო? ეს ამას ამოჭრი? რუსეთის ხო, კაი. როკი ვინ არის ჯერ ეგ მითხარი? რუსეთის ოლიმპიური კომიტეტი. ვაფშე ისე ატო გამოდიან ეგრე თუ არა? დოპინგ, დოპინგის გამო. დოპინგის გამო აურძალეს რუსეთს ასპარეზობა და ამათმა ლაზერი განახეს იმაში რა, კანონში და გამოდიან რუსეთის ოლიმპიური კომიტეტის სახელით. ანუ რუსეთის ქვეყნის სახელით არ გამოდიან. არა, ეგეთ ყლეობა. რაც როიგებენ რუსეთის ჰიმნი არის მის რა, რაღაც ოლიმპიური კომიტეტის დროშა ადის და კაციუშას თუ რაღაც ყლეობას უკრავენ. აჰო, ურა ნაბედლე, რა კაციუშა. იმას აკუყოლე რა ქვია, გიორგი კანდელაქს. რაღაც ორთაბძოლა მოიგო, რაღაცა. მოკრივე იყო. კანდელაკი იცი? ა სპორტი არ ვიციოდა, მე მე აქეთ უხსდი ხოლმე რაღაცებს. კანდელაკი? ხო, კანდელაკთან გავიდა. ტინა კანდელაკი. ხო. ეს ჩემის ნათლია კანდელაკი. მართლა? ხო. ხო და მაგან მოყვა ერთად გადაცემაში რომ მაგან მოყვა ერთად გადაცემაში. გავიგეთ რა მოყვა ბიჭო, გითხარი თო დავიდეთ გადაცემაში რომ ეგ რაღაც საერთაშორისო ის მოიგო და არ ქონდათ ჰიმნი საქართველოსში რომ ჩაერთოთ. და გამოაგზავნეს რაღაც და რა იყო იცი? რა დაუკრეს? ო რაღაც მახსოვს. რა შალახო და აი სულ ხანო კი არა. შალახო თუ ხილი იყო, შალახო და დაისია რა. ადრე ერთ-ერთი იქნებოდა ყველა ვარიანტი. მინდქე პირველი სულ ხანო. სულ ხანი.
სულიკოს. სულიკოს კაცი ვარიანტია სულხანი. საგაზირა. სადახარჩემო სულხან. ელონ მასკი აპირებდა გაშვებას. სულიკოს. სულიკოს. სამსახურიდან. სულიკო კრიმინალი არ არის. სულიკოს სამსახურიდან გაშვებას აპირებდა. ჩაკრულო. გამლეთ გონაშვილის ჩაკრულო. აი ესე გონიათ რომ ეს დინამიკები დაფრიდა დაში ლევიტაციით. და აი აქედან თენ სამყაროში რაღაც ჯარია გრე. ჩაკრულოს უბერავს მაგრამ სად იყო დინამიკები ის გაუჩნდა ფირფიტაა ეს ფირფიტაა აგდეს მოსმენილი რა ესე ზისმაზე და სადღაც იდის და შეგიძლიათ გამოიწეროთ ჩვენი არხი სპორტის აგენტები ასევე შეგიძლიათ საეჭვო კაცი გამოიწეროთ მადლობა აღწერაში ლინკები ჩემ ლინკს ატო არ აგდებთ ბიჭო წინაზე ორნოსაიძე რატო გადაგყავთ ხალხი მე რო ლინკს ვაჭერ ანუ სად ერორებს რატო აგდებს რანერ ლინკი ჩააგდეს ცი ანუ რო გადავედი YouTube-მა ესე გამიკეთა რაღაც ანუ ცერათითები კი არა შუათითები დამხვდა რა ანუ როგორ გასა იწვირთება გქონია რომ მართლა გადადიხარ სადღაც და არსად არ გადადიხარ უწონადობაში ხარ სადღაც და მაშინ ცაცაკი არხი გააკეთე თო შენი ძმის პიარი არ გამოგვივიდეს ჩვენ და მარტო შენი არხი შემი არხია კაც მე ხომ მისვარ დაყავებული რა ქვია როგორ თქვი შენ ლუკაში პროსტიტუციით ხო მე ხო პროსტიტუციით დაყავებული შეიძლება ჩემია აქტივები არის ჩემზე მაგარ ხის ანუ ლუკას ეგეც ახი არა ხა აქტივები შენ ახი მე ლუკას TikTok-ის სიმებს არ ვერევი ანუ ლუკას TikTok-ის ვიდეოებში არც ნანახი არ მაქვს და არც ვერევი და შეძახი მახე გაახმოთ ბა ამან თუ კოლაბორაცია ანილულაძესთან რაღაცეები დაიწყო ეგრევე დიმეტროლი დიაზეპამი 20 გვენძრა მაგათ ლუკა დონჩიჩი სლოვენიის რიგებში დაუმარცხებელია ბოლო 16 თამაშ განმავლობაში. მოიცა ეხა ლუკა დონჩიჩი ვინ გონია מחარას? დონჩიჩი მგონია არ ვიცი. აი, ზედმეც ახედათ, იმიტომ შეარქვეს და სუხურც ჭამდა და ჩიჩი დაარქვეს. დონი იმიტომ რომ რაღაცა ყლევების უფროსი იქნებოდა. არა, მაგრა ჭამდა და მაგ პატივისემის პატივისემის მონჩი. ძღერი ჭამა არ ვიცი, შეიძლება ეგეც სახეები გაქვთ. დონჩიჩო. აა, დონჩიჩო. დონჩიჩოს ბურგერები. შაურმა დაბრუნდა ეთერში ვერფასო მეგობრებო ატომ ისეთი რაღაცები ილაპარაკო რომ ამას ვერ გავუშვი ამოსაჭრელი გახდა შენი გამოჭრილი მემს კომპილეიშენი იქნება ყველაზე ყურებადი ვიდეო 5000 ლარს დიზლაიკი იქნება 99% ბიჭო ბოლოს ხო ეს მკვდარზე არაფერს ამობენ არაფერს არ მე უყო მე ის 1% მე დალაიკე მე ვალაიკებ მაგას მე მინდა მე მაგი უმორის იმდევარი ვარ შენ კი გონიო რომ იუმორნეშ რომ გამოვდივარ გაბზე ეკილზე მეცინება მაგრამ არ არის ეგრე გაბზე ეკი ხო ეგ რა მაგარი ხო ბიჭო ეგ დაიღუპა ხო არა ხალიო მართლა ისეთი რაღაცები ლაპარაკს ამოუჭერით პირველად მე გონი ცხოვრება შეიძლება დონჩიძე რა მეთქვი ისეთი რომ დარჩა ეს დონჩიჩი იყო ფეხბურთელი ალბათ ალბათ არის ახლა და მაინც იქით გამერბის გონება რა თქმა უნდა ხო და არ ვიტყვი თქვენ ტრენი ყავს თუ არა ატო გულწრფელად მითხარ ხა ამ გადაცემას მომავალი ხო არა აქ ან რო უყურებ აი აი გეხვეწე მითხარ აი რა შეიძლება რატო უნდა გაგრძელდეს ეს გადაცემა ანუ რა ხდება ვაფშე რა ხდება ჩემი აჩნი აღლებორ წეობის ანუ მაცივარი მოუტანეს კიდე გეხსნა ანუ წარმოიდგინე სპონსორებს ისე უსრულებ რომ მაცივარი მოატანინეს ბიჭო ვიღაცას ბიჭო მოიტანა ეს დედამოტყული მაცივარი მე მე ვარ ყოფილიყავ ისად მიდიოდით ერთი რა ჩამოვა რა აჩი ჯანზე ყოფილიყავ ბოძიში ჩამოაგდებ ხო აი სტუმრები მოყავს ხოლმე ეს და ზიანი გიყურება არა მე მე ვერ მიხვდი სტუმრის მოყვანის არს სიმართლე რო გითხრა იმიტომ რაღაც ყლეურად ზივა შუაში და თქვენ იმას ვიგერიებ რა არ მომხდეს რაღაცა ფურთხი და ის იმაზე მაინც იყო შეხუბი რომ არა სპორტი მაგარია ანუ ხო არა სპორტული ნახევრად სპორტული ის ქვია რა ქვია პოდკასტი მაგრამ ანუ არა სპორტული აშკარად იქით ხო შეიძლება რომ არა მაო ეგა ცუდია და მეკა შენ ის უსტეა ხტები ეგ ო მართალი ხო ვერაპარაკ რა ვერიცა კომენტატორი ვარ და ზიხა კომენტატორი აი მოიცა დრენდომთანები ხო მორჩა ხო ეხა ა მიდი რო გვაცადო მე და ჩემი ა მიდი მე დადას გვაცადე 5 წუთი რა ჩემი დავშაგე შეშე გამოწმინდო რაღაც ხუნაში არა მე მერე ა მიდი ძმო გავედი ტატო ეხა არა მოდი დაჯექი კაცო არა საწენად კი არ მithქვამს ბიჭო ანუ მიდი უბერე მაგ გამოწმინდა ა ტატო ო ეხა იწყება ახალი სეზონი ფეხბურთზე არ გვილაპარაკე მე ის ორ შაბათობად პაუზაზე გვაქვს გაშვებული ხო და გავიწიო ფეხებზე. და აღარ ამოძრავებ. კარგი. ბოლო გადაცემაში ჩვენ ოქროსბურძეც ვილაპარაკეთ, მიმოვიხილეთ, მიმოიგებდა და ასე შემდეგ, მაგრამ იქითაა ცოტა. იმაზე რა სიტყვი დეპაიზე. რო აიღებთ ხომ მე დადება იქნება თამის. თამის. გადი.
ეს გაიტანე კიდე რამდენ ხან. შიქ ხო არა გაქვს შენ? ფეხბურთზე უნდა ველაპარაკო, შეჭება კაცი წვილდოს. იატაქს. ხოლმე გამოყლეოდი. ეს ისე. ეხლა როგორ გონდეს სერიოზულად ფეხბურთზე დავიწყე, მაგრამ დეპა იცი რა, ისო გადავიდა ძალიან კარგია და. არა, მაგრამ ისაუ მე არ გიშინდა. მე ნაპოლეონი მომეცი ძალიან კარგი. ეს ძალიან კაი ქალია შეხოთაშორის. ბიჭო, რო წმინდავდა დადიხარ, ისევ აწუწყიანებ მე და იქიდან ქენი. იქი დადეთი და იქიდან მოწმინდა. ესე გამოყევი, არასწორად შევი. არ იცის რა. მოიბი, მოიბი ვაფშე. რა, რაღაცა თქვი უკაცმინდა. ნელია ვარ, დედა მოთხოვა. და იქიდან გადავა. აა, ყოჩა. მიდი, მიდი ისაუბრები. სპორტული მაგა. არა, არა. ერთ კითხვა. შიქო არა, გამანებეთო. არ ვილაპარაკე ფეხბურთზე, ეს მგინდი. ანუ კაცს დაუქენი. კაცს დაუქენა ძმა ფეხბურთზე ვაღარა. ტატო გაფუჭდა. ფეხბურთზე აღარ ლაპარაკობს. დაუიღალე, ფეხბურთზე ლაპარაკეთ. არა, არა, ის მაინტერესებს. დეპაი ხო არ გინდოდა შენ? ო. ხო და კარგად ითამაშა. არა, კარგად ითამაშა. მოვედი რაკი, დაამთავრე. კარგად ითამაშაოდა. მართალია? არ ვიცი, არ მინახავ. არ შეიძლება გინახავ. გოლი გაიტანა, კაი, ძალიან კაი გოლი შეერ. და ფორვარდად აყენებენ მაგას თუ არა? არ ვიცი. არ ვიცი ასაპირებს. სად ითამაშებენ, არ ვიცი. ერთი თამაში იყო და იგი თამაშა და მეტი არაფერი. არა, ჩვენ რაღაცა ბარსელონაზე ველაპარაკეთ ცოტა და ფერბურთის ეს ვალი მოიხადა სპორტული მხრის რა. ო არა, არა, მე ერთი კითხვა მაინტერესა ეგ ქონდა რა. ვიძმა კაცოც როგორც კომენტატორს ეგრე ვერ შემოხედა, ხდები? გასაგები. მე მგონია რომ ქვეყანას არა აქვს მაგდენი ფული რომ კომენტატორებში იხადოს ხელფასზე. მე ეგრე მგონი რა. აი თქვენი არ ვიცი ხა რა შეხარჯავთ. ხო არა, შენ რომ მაცი ვარი აგივსონი მის ფული ხო აქვს ბიჭო და წოდი არა მოგიხოდონა. ეხა ხმაგეს მომდა აწვისარო იყო. პროჭი რო იწოდა ხმაგეს მომდა ბიჭო. ნო. ჩემი ვიდეო განლეზე ვკიდი, არ განვიხილოთ. აი გადავწყვიტე რომ ყალესი მკიდი. ანუ რა აღარ მომივიდა თვალში რაღაც კარგად. შენი ლაპარაკი არ მევასა. მორჩა გადაცემა დამწორდა. დიდი მადლობა ტატოს. ბიჭო, ანატოლეს დაასყა იმ ადგილზე. მე კითხვა მაგ, მე კითხვა მაგ, ისა რა ქვია. ყველა გადაცემაში შეჭუბო? არა, ერთ პირველს მოგვივიდა ეხა. არა, ესე იმენა. ბიჭო, ეხა გიჭი. ეხა ჩემი ძმა მოიყვანე და იმას ვეღარ ამბობს ვერაფერს და ეხა უკვე გადმოვიდა აქ ედგა იგე და. აა, შენ ძმაზე ამბობდა ხოლმე, მაგრამ მე არა. ხო, მე ვიცი, ხიო, არასწორია. ესეთი არის პროსტიტუცია, მეტი არაფერი და. რომელი? კამერა შეატრია. ნუ კაცო, ანუ ამ პოზიციას ხარ მეგონია თქვი იგი? ადამიანს როცა თავის ნების გარეს ამუშავებ? ჰო. იგი არ შეიძლება, რა? და ვინ მუშაობს თავის ნების გარეს? აი ეს ამუშავებს, ხო? აა. აა. ანუ ეს სუცინიორია, სუცინიორია ეს. აი ხო ცუდა. აა. ეხა ჩავს ხო, ეი პლუსიდან დაბა ჩავმიტა ეთქოში. ფიტა ცნა შეტყვი, ხო, ეხა დავაზნა. ფიტა, ხო იცი, 170 კი უმაქვს და ბოდიში რომ მოიტყვება. არ ვიცი ვინა. ანუ ვიეს ვიცი ვინა ამან. აუ, აი კეთაი. არ ტიპი გამოდის ეს რაღაცა ინტერიერი. აი, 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 და სტრაფი მონტაჟი აქვს და 170 კი უმაქვს. თუ 160 კი მონტაჟი დატო ვერი სტავდა ამდენ ხან ჯერ მაგაზე ყლებდები, მაგრამ მე ანუ მინიმუმ 10-ის აქ 12. აი, თუ აი მონტაჟს დაზუსტება ისი. მართო. აი, ჭამს. აი კი ვერამოსადეთ არ კიდე რაღაც და მე კი არ მეწინა აი პლუსის შევეძი ვაფშე ყლეზე კიდე რა აი ხეთი ეკლესია ვიცი რა პლუსი რაზე ამბობ რა იუთუბერების განხნას აკეთებს ხო და შენ არ ჩაქსვას მე არ გაგიზევად მაგრამ ყლეზე კიდე ანუ ზოგადად ფაქტი არის ხო რა ანუ ტიპს აქ 160 კი ზოგადად ფაქტი აკლეობა რომ ეს არის კარგად გილას ანუ ეგ მაგას ეგო საკეკლეობა მაგრამ გამოიწერეთ ჰიტას არხი აღწერაში იქნება ლინკი შენი არხი აღწერაში შენ არხი გა არა აა ხო კაუნტერს ხო სტრიმავ ხოლმე ტატო ყლეზე მკიდია ყლეზე მკიდია აი ბაზარი არა ძმაო ჩავდოთ მოდი ჩემი ვიდეო რა ხო არა თუ რაღაცა მაყუთის ბაზარია რო ისე არ ახმოვანებთ მითხარი და პროდიუსერს დავალე არა წვენები ხო დაგვალევინე და უკვე გადახტილია დავიწყოთ? გახურება კიდე. ცოტა მოატრიალე. სათამაშო ყველა. გახურება ერთი წუთი. თურქეთში. სად? ჩვენი ნებაა კაც სათამაშო. მოგესალმებით ზვირფასი მეგობრებო, იწყება პინგ-პონგში ტიტლიკანების ჩემპიონატი. ქართველებიდან ტიტლიკანებს წარადგენს გიორგი მახარაშვილი
და ქერიმ ფეროღლუ არის მისი მეტოქე. აა გერმანელია. გერმანელია? 11-მდეა თამაში? კი. მე დაიწყო, დაიწყო შეხვედრა. ოღონდ ჯერარი ახალაშულმა მოიპოვა მოწოდების უფლება. წესებზე თანხმდებიან ახლა მოთამაშეები. ხო, დაიგინა. აი, ჩვენ ხედავთ თარჯიმნის ხმა გვესმის, რომელიც უთარგმნის. და აი, მახარაშვილი ემზადება შესაძლებლად ჩააწოდა. ჩააწოდა ხელიდან ოღონდ. ანუ ეს დაღובה იყო, ხო აშკარა? კი, კი, არ შეიძლება ეს შესაძლებლად, როგორც მახარაშვილი, მაგრამ აწვის, მაგრამ პასკად პატიობენ საჯები. კი, გიორგი მახარაშვილი შეხოთაშორის არის მერამდენი ჩოგანია. მე მგონი, ანუ რამდენი ადამიანს დაბადებულია ადამიანზე, ბოლო არის ეგ. მეტოქეც ხელით აწვის გიო თუ დააგვირდები და მაგითო მოსულა. ანუ მოყვარულთა ლიგაა, ხო, როგორც მოყვარულთა ჩემპიონატი არის, არიციან მოწოდება წესიერად და მე მგონი ლუდიც დალეული აქვს ცოტა, იმიტომ რომ ბარბაცებენ. 2-2 აღარის, 2-2 გათამაშებაა. ბადესთან გადის ახლა, ახარა აშკარად ბადესთან გადის ახლოს და ნუ რა ვიცი. რადასანანა დაკარგა ხო? რადასანანა შეცდომა მოუვიდა, თავისი მოწოდება წააგო და 2-3-ია და 2-4. რატო, რა მაინ ამაზე უკეთეს ვერ გავაგზავნეთ ვერავინ საქართველოსთან, ანუ ძალიან მაინტერესებს. ყავდა რამდენიმე სპორტსმენი, მაგრამ დოპინგის გამო დისკვალიფიკაციაზე ჩავარდნენ ისინი და ვერ წავიდნენ. ხო და ეს როგორც ლოთი, დოპინგი არაინტერესებს და მარტო ნასვამი გავიდა? მე ანგარიშში თვლა დავკარგეთ 6-2-ა მე მგონი. ხო, უბრალოდ თუ იცი რა აზრი აღარ აქვს უკვე, იმიტომ რომ მე მგონი სუხოიზე მიდის. არა, 6-3 გახდა ახლა, ვერ მოახერხა გერმანულმა. არა, ნუ ათლეტურობის გამოირჩევა აშკარად, მაგრამ ერთ რაცას ვერ დაუკარგავ, რაც გადაშლილი წიგნი ვიჩანს, ეს არის ის, რომ მას ძალიან ძლიერი ჩაწოდება აქვს. და შოუს ელემენტებიც ძალიან კარგად არის დადგმული, თვითონ გაფორმებული. 7-4-ა მე მგონი ანგარიში უკვე გერმანელი სასარგებლოა. აბა ნახოთ, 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 არ დაღალა, დაღალა, ეხლა დაღალა, მახარა. ერთი მეორე. უბრალოდ კარგი გათამაშება, რა კარგი გათამაშება, ყოჩა გიორგი. მარჯვენა ხელი მაინც რა კარგად უმუშავებს. რა კარგად უმუშავებს, აშკარად რაღაცაზეა ნავარჯიშები. ნუ ათლეტურობა თავიდანვე გამოსარჩევი იყო პრინციპში, მაგრამ აი კიდევ ერთი შეცდომა. როგორი დასანანია, როგორი დასანანია. 9-4 აგებს უკვე ჩვენი ქართველი სპორტსმენი, ასე რომ მეგონი ბრინჯაოს მედალით საოცნებო გვაქვს, მეგონი. ახოთ, მაინც შანსი აქვს არ დაუკარგავს. ეს რა პუბლიკაზე ცდილობდა თამაში და კი, ბუჩქებს, ბუჩქებს 10-4. ხელი ჩამოართ, ხელი ჩამოართ. და დავმარცხდით 11-4. გიორგი მახარაშვილმა წააგო. აი, ხო გეუბნებოდი. ისი მოგეციო. ხო გეუბნებოდი. კომენტარი მაჩის შემდეგ კომენტარს მოვისმინეთ მახარასი. ამის იო და მეორე უკვე ისეთი რამ არის, რომ ნუ სპორტსმენი საერთოდ ატოლოს ღირსეულად იღებს მარცხს, ეს ძალიან დიდი ღირსებაა ჩემი აზრით. მე მაინტერესებს, რომ ამის რომ გატარებული იყო და ტურაზე იყო დადებული, ეგეთი რა კომენტარი გააკეთანე და ჩვენმა ქართულმა სპორტსმენმა ძალიან საინტერესო. ძალიან საინტერესო. რამე აზრი ხო, მოსაზრება ხო არ გაქვს რამე რა შეიძლება. ძალიან გრძელი გინება იყო აშკარად და ეს ტუ სადიშოვეთ ამ ხელა, ანუ ჩვენც გვითხრათ მაგ ეტუები გადააბით თუ ერთი ტუ იყო ამ ხელა რამე. მსგავსი ყლებო მე არ წამიყვანია. ხო, ყველაზე ცუდი მაგ ეს კონ კითხე ყველაზე ყლებობა რამე ყოდა ხო ეს. აციაგერეს იქნება. ანუ ახალგაზრდა სპორტსმენებში ჩადებას თუ აქვს აზრი? ნიმებაზე თუ შეჭება. ცერტმეტი 4 წააგო და სხვა. ა თან მაგრამ მოუგო იმ ტიპმა და საკაიფოთ მოუგო. ახლოსაც აღმოჩნდა. ტურნირიდან მოხსნეს. გარი ყლე იყო. გერმანიაში საძმო, ანუ პროსტა მე მათ საძმოკაც ხوارა მე გომრები თამაშობდა ზახშიო რა. ეს გამას და გავხერმეთ. ბიში მომაწოდა, მაგრამ უწყავდა რა. მე მგონი მეგობრებს აკინავებს. ეგ იყო. ბიჭო, ანუ მე მეკონა რა რაღაც ის რა და ლუცროს ავტომაში თამაშობდო რა და მე შეყალო თქვენ ლუც არასოთ. ზაში ხშირად არ თამაშობ. ჩამ გერმანელები არ შომენ? გერმანელი არ შოს ლუც. ახალგაზრდები. უცან მაგარი კომენტარი ხო. სურგაგია რომ აი, ყველაფერი გავაკეთეთ და ხთვის ხალობით რა ასე.
ოღონდ ქართულ ფეხბურთელებს ეგრე უნდა თქვა, ძალიან მაგარი იქნება. რო წააგებ და ამათი მოგვიკეს ამ ეგ პრომაკარი არ იქნება მართლა. რა სტარბოდენ ამათი ის მარცხენა კრაინი ვერ დავიჭირე მაგის. აჰ, ზოგი. რა სულიტურა ჩამოართ ახერთან. აჩი არის ამის ის არ გეოვნებ. აბა ჩაბარებული ყავს აჩის ეს. ხელი ჩამორთ, ხელი ჩამორთ. როგორც ახცირო. ანუ რომი არ ქნება ხარ. მადლობა, მადლობა გადავხედე. გამოტრიალდა და. ო, გეხვეწე კიდე ჩართ ეს ფო. ძალიან მაგარი მომენტი. ბიჭო. შემორჩი როგორ ეძახის და ხე. ყლეობა როცა არის, მადლობა და აგიო, მადლობა. ის ვარ გამოდი დაისკე. დაისკე. ქერექტერს არ გვევს, ანუ კი, კაი იყო. Nice game, nice. ეს აკეთ დაგინებს. მოგი მაგის ახეთ. გაცამებული. ვაკაი. კაჩი მე იდეა მაქვს თქვენი გადაცემისთვის. სტუმარი არ გინდა, თუ რა? არა, იყოს ხოლმე სტუმარი, მაგრამ მოვაწევინეთ ამ. ო. ფხიზელი. ვერა ვერაკვებით. ვერ გაგვიქია ჩა. აცრა გაკაკეთებული თან ახლა დაგალევინებდით რაღაცას. აცრაზე მე მოწევა მოსულაგაც. არა, დასალი ცოტა და დალევა ხო მოჟნა. მოკეთ, ხიარო ნოტაზე ესე და ამდენი ვიცი ზღვით დავადეთ ალბათ. ჩვენი სპონსორია წარმოდგენია, ჩვენი გადაცემის წარმოდგენია crocobet.com-ი, ასევე მადლობა ZZN-ს, რომელმაც მოგვეწოდა ლუდი რავი და ასევე სხვა სასმელები. ასევე დიდი მადლობა გიორგი კალატოს, როგორც ძიგნ შენებს აქ ასევეს. სტუდია იშლება. ვერ გაუძლო ამდენ სოდოს. შეგიძლიათ რომ მიამაგრეთ ტვიტერი, მაგრამ წამოიდა. ხო, მადლობა ჩემო. ანუ კი ბევრი გელაპარაკი ხარ. ტატო, ტატო მქვია, ტატო მქვია. რაზე? მე ტატო მქვია. სახელი ტატო. ან ჩემო ძმა ვარ ვარ შენიო, რა ვერ გაიგე. ეგარ მიგოლის ხმია, მი მატა. კაი ძმა. ხო, ყველა მიცით ახლა ჩემო ძმა ვიმიტო თქვა რომ არის ის ვინ ვარ. არა, ტატო. ხო, ყველა მიცით ეგ. ყველა ვიცის მახარას გარდა ჩვენი თანამშრომელი იყო ხოლმე, ოღონდ ბექა იყო ბაციკაძე. ძალიან გაწესარე ტატო არა უშავს. ვახტანგი ქვია. ვახტანგ ტატო ბაციკაძე. ხო, სწორია თქვა. ერთი წუთი. დასიამოვნო. ბიჭო. ხო და ვის არის? ეხა ძმაოთი რომ მოგვართ ხო შეიძლება. კი. რა სიმწო ჩამოთვალე შენი სახეგვაზე ძენცა. ძმაო. ничего, а. ანუ მე მაფასე პატონის საგეთ. აი ყავი. მიიჭრება, მოიჭრება ხო ხო. ცი არის პირველი 10 წუთი შოკი იყო. პირველი 10 წუთი ვერ მივხვდი ვაფშე რა ხდებოდა რა. ცოტა რომ მოგემზადებინეთ ვაფშე კაი იქნება. ხო, ეგ ხო კაი არის. შოკი შოკი აი ვა. ამას თუ გაუცლო ადამიანმა, ესე იგი არის რა ხოზე. შენ რაღაც მომში ბოლოს უკვე წამოხვე და შეიძლება თიცინე. თუ ჟენ წარმოვიდგინეთო. ხო და უკვე არის რა. Nice game, nice game, matchi. Nice game, nice podcast. Nice podcast. ბიჭო, ყველა მაგას თავინო ფიქრობდი რომ რაღაცის თქმას აზრი ქონდა, გაიგე და ეგ რომ ცოდნოდა რომ არა აქ. უკეთესი იქნებოდა ბევრად და გეთქვათ რა იყო და. ძმაო, გეყურებინა იმს, ბავშვო გეძახი ყარ პრობლემას. ბიჭო, არ უყურებ ფაქტს, არაფერს. სადაც ადმიდიხარ მაგას? მე ვარ ადამიანი რომელსაც ყლეზე კიდია, არაფერს არ უყურებს. აა ტელევიზორს, აა ჰა? ყოველ ეს რა ვკითხე, პირველი კითხო. რატო მოხვედი მე თქვენ, რა გითხრე სამ გადაცემაზე, რომ აი უნდა მოყვიდე და დაჟდე და ილაპარაკოთ ხოლმე, რა, იმიტომ რომ ისეთი ფორმატი გვაქვს. ესე დაალაგდა რა. კაი, ამხიარულ ნოტაზე დიდი მადლობა ტატოს. მადლობა. და სტუმარს დაგვიწერეთ, ვინ გინდათ რომ მოვიყვანოთ და ვინ დაგვაჯვას, მე რომ სად მომიყვანეთო? მოდი მე შევამზადებ ხოლმე წინას სტუმარს. ხო, ხო, რაღაცა უთხარით. ხო, გადაცემის დაწყებისთანავე 2 წუთს დაუთმო რომ შევამზადო. ხო, ეხა ყლევი მოხდება და დაიფარეთ, მოდი რამე. კაი, კაი, ეგრე უკნა. ეგრე ჯობია, აშკარა. კაი, მოკლედ, მომავალ შეხვედრამდე დაგემშტოებით. I'll be back.